გამარჯობათ მეგობრებო, გავაგრძელოთ ის კვირლი საბაზისო ვიდეო კურსი და დღეს ჩვენ უკვე შევეხებით ისეთ მნიშვნელოვან თემას, როგორიც არის დაერთებები, მიერთებები, joins, ასე ვთქვათ. განზრახ არ ვიძახი სიტყვას გაერთიანებას, იმიტომ რომ ცალკე ოპერაცია არის ეს კვირლში გაერთიანების, არის union ტიპის ოპერაცია, ამაზე ცალკე შეიძლება ვისაუბროთ, მაგრამ დღეს იგი joinებზე გვექნება საუბარი. მოდი თქვა დაერთება, მიერთება. და რა საჭიროა ის ახლა, ცოტა რომ ჩამოყალიბდეთ, ესე იგი ჩვენ აკაუნტზე რასაც ვასელექტებდით და დათ როდესაც მოგochonda, ძირითადად მოგochonda ერთი ცხრილი და ხო ერთ ცხრილზე მუშაობდით და მაშინ რა მონაცემებიც იყო ჩაყრილი, ისინი ამოochonda სხვადასხვა ლოგიკით, ხო სხვადასხვა ფილტრით ვასორტირებდით, ვაჯგუფებდით და ასე შემდეგ. მაგრამ გარკვეულ სიტუაციებში ჩვენ შეგვექნა პრობლემა, როდესაც დათა წამოღებული იყო, მაგრამ ასევე ჭირდებოდა დამატებითი ინფორმაცია, ხო, აი კატეგორიების სახელი მაგალითად, ხო, გაურკვეველი რიცხვები ეწერა, ID ეწერა და გაურკვევარი იყო ამ ID-ს უკვე რა კატეგორია იმალებოდა მაგალითად და ამ შემთხვევაში, ესე იგი ჩვენ გვჭირდებოდა კიდევ დამატებითი ინფორმაცია, ოღონ სხვა ცხრილიდან და მოიხსენებათ, რომ აი რელაციურ მონაცემთა ბაზებში მე თავიდანვე გითხარით, აი ეს რელაციები კავშირებია ამ ცხრილებს შორის და გარკვეული ლოგიკის ბაზაზე, საავადებულო არ არის კავშირი იყოს, მაგრამ როდესაც არის კავშირი, გარკვეული ლოგიკას შეიცავს ეს კავშირი და ამ კავშირების დახმარებით ჩვენ შეგვიძლია სხვადასხვა ცხრილები დავაერთოთ ერთმანეთს, აი join გავაკეთოთ და წამოვიღოთ შესაბამისი ინფორმაცია, რომელიც უფრო ინფორმატიული იქნება ჩვენთვის. ფოთით ნახოთ ახლა უშუალოდ რაზეა საუბარი და მაგალითებზე უფრო ცხადი გახდება თქვენთვის რა არის joinები. ჯერთი რამდენი სახის joinია? ნუ მე ძირითადებზე ვისაუბრებ ახლა. არის inner join. ხო? ნახოთ მაგალითს inner join-ის. კიდევ არის left join, right join, მარცხნიდან დაერთება, მარჯვნიდან დაერთება, ამასაც ნახავთ. Full join არის. Full join სულ დაერთება. Cross join, ამასაც ნახავთ. Cross join-ი რა არის და self join. Ну, მე ძირითადად ამ join-ებით შემოვიფარგლები, თუმცა ანუ ლიტერატურაში შეგძლიათ ნახოთ კიდევ არის რაღაცეები, მაგრამ ну, ძირითადად აი სამუშაოთ ეს join-ები არის გამოყენებადი. მოდი ნახოთ ახლა უშუალოდ მაგალითებზე, ხო? უშუალოდ მაგალითებზე რასთან გვაქვს საქმე, ხო? და მე მინდა ჯერთი ესეთი სქემა ვიპოვე ინტერნეტში, ხო, რომელიც ვიზუალურად ასახავს ამ join-ების შინაარს, ხო? მოდით ცოტა გავზრდი ამას. ეს ხო აი დაგვერდით inner join, აი ორი ცხრილი წარმოიდგინეთ. Ну ამ შემთხვევაში სიმრავლეებია გამოყენებული, მაგრამ ორი ცხრილი და ამ ორ ცხრილში რაც ემთხვევა ამ ორ ცხრილს შორის ერთმანეთს, აი inner join-ით აი ეს ინფორმაცია გამოდის. ან full join, ნუ ხედავთ ლიანად, აი ლიანად ორივე ცხრილის მაქსიმალური ინფორმაცია გამოდის. ან cross join, მაგალითად პირველი ელემენტი პირველი ცხრილიდან დაივლის ყველა ელემენტს მეორე ცხრილიდან, შემდეგ მეორე ელემენტი პირველი ცხრილიდან დაივლის ყველა ელემენტს მეორე ცხრილში, ხო? ნახავთ ამას მაგალითებზე, ისევ და ისევ left join, აი ესეთი დაახლოებით ასე შეიძლება გამოიყურებოდეს, left outer join-ია კიდე, left right outer join-ი და არის ვარიაცია, მოკლედ რომ ვთქვა, right join-ი და აი self join-იც არის თავისთავთან დაერთება. ხო, ეს სქემატურ დონეზე ასე გამოიყურება. მოდით ნახოთ ახლა უშუალოდ მაგალითებზე, ხო, იმიტომ რომ მაგალითებზე უფრო მარტივი იქნება ამის ახმა. ესე იგი, მე შევამზადე ასეთი სავარჯიშო პატარა ცხრილები წარმოვიდგინოთ და აი გვაქვს ესე იგი ორი ცხრილი, team და player საფეხბურთო კლუბების შესახებ. ხო, აი team ცხრილში ესე იგი საფეხბურთო კლუბებია, სადაც აქვს თავისი ID ვიდეოლ გუნდს და სახელი, რა თქმა უნდა, ასევე ქვეყანა საით რომელ ქვეყანასაც ის წარმოადგენს. და მოთამაშე ფეხბურთელებზეა საუბარი, აქაც ID ფეხბურთელის ID-ზეა საუბარი და ნუ სრული სახელი. მე შევამოკლე ცოტა ეს სატესტო სავარჯიშო მიზნებისთვის, თუმცა შეიძლება უფრო დიდი
მეტი ინფორმაციის გაშლა, რა თქმა უნდა, ორივე ამ ცხრილისთვის. ჩვენთვის ეს საკმარისი იქნება და აქ ვხედავთ foreign key, ანუ გარე გასაღებს, რომლითაც ფაქტიურად მითითება ხდება, რომ აი ეს ფეხბურთელი არ თამაშობს, თქვათ, აი ამ კლუბში. აი ხუჩა მაგალითად თამაშობს აი ნაპოლიში, ხო, აი ესეთი ID-ებით foreign key და primary key უკვე გავლილი გვაქვს და ნუ თქვენ უნდა გქონდეთ წარმოდგენა წესით. და რას გვაძლევს ეს სავარჯიშო ცხრილები? სინამდვილეში მე აქ ასევე შევქმენი პატარა ესეთი ჯოინების მუშაობის შედეგი, inner join-ის შედეგი, ხო? ნუ კოდში ნახოთ ამას, გავწერთ skill-ში, რა თქმა უნდა, ცოტა მოგვიანებით, ჯერ პრინციპი რო გავიკეთოთ. ესე იგი, როდესაც ვაკეთებ ამ ორი ცხრილის joins, inner join-ზე საუბარი, მაშინ შედეგად მივიღებთ, აი დააკვირდით, შეგვიძლია დააპაუზოთ და დააკვირდეთ, რასაც ვიღებთ ამ join და დაერთების შედეგი. ხო, დაერთება ხდება team ID ველზე, ნუ team ID ამ შემთხვევაში გულისხმობა AS ID, აი ამ AS ორი სვეტი ფაქტურად გამოიყენეთ დაერთების წერტილად და შედეგად ხედავთ, ესე იგი გუნდის დაასახელება, გუნდის ქვეყანა და აი მეორე ცხრილიდან მოპრინდა ეს ინფორმაცია, შესაბამისი აი დააკვირდა, რომ AS ფეხბურთელი და AS ფეხბურთელი არის ამ გუნდის წევრი და აი აქვე შედეგად გამოვიდა. შემდეგ დანარჩენი ფეხბურთელებიც, ანუ ჩვეულებრივი join გულისხმობს იმას, რომ თუ ორივე ცხრილში მოიძებნა ერთი და იგივე ჩანაწერი გარკვეულ სწორველებში, აი foreign key, primary key, რაზეც ვისაუბრეთ, მაშინ აი ეს დამთხვევები იქნება ერთად გამოტანილი და აი ხედავთ ეკრანზე რას შედეგს. თან ასევე დააკვირდით, აი ეს გუნდები PSG და Bayern-ი მაგალითად, ხო, ამ გუნდებში არც ერთი ფეხბურთელი არ არის ჩვენი ცხრილიდან წარმოდგენილი. შესაბამისად, აი ეს ჩანაწერები საერთოდ არ ფიგურირებს. მხოლოდ ისინი, რომლებიც ფიგურირებს ორივე ცხრილში, ეს არის ძირითადი პრინციპი, ჩვეულებრივი სტანდარტული join inner join ოპერაციის. ხო, კიდევ შემდეგ აი მაგალითად left outer join-ია კიდე ესეთი და აქ უკვე ცოტა სხვა სიტუაცია. თუ დააკვირდებით აი მე აი ამ სვეტის ჩათვლით, ხო, აი ამ სვეტის ჩათვლით იგივე მეორდება რაც წინა join-ში ჰქონდა, მარცხენა ესე იგი ცხრილის მნიშვნელობები, რომელიც შესაძლებელია მარჯვენა ცხრილის მნიშვნელობებს ერთად დაჯოინდა და დაერთდა, ასე ვთქვათ. მაგრამ ასევე ვხედავთ იმ გუნდებსაც, რომელსაც ეკვივალენტი არ აქვს მარჯვენა ცხრილში. ხო, შეთავაზოთ, უნდა ითქვას, რომ სად მდებარეობს ცხრილი, აქვს მნიშვნელობა მარცხნიდან, უპირობიტად მარცხნიდან, ანუ აი აქეთ მხარეს ჩათვალეთ და მარჯვენა შესაბამისად, ხო? ამიტომ left joins როდესაც ვაკეთებთ, პრიორიტეტულია ამ ცხრილის ყველა ჩანაწერი, მიუხედავად იმისა, რომ გვაქვს თუ არა ეკვივალენტი ამ ჩანაწერების მარჯვენა ცხრილთან. შესაბამისად, აქ ხედავთ თქვენ ამ ოპერაციას, სადაც აი ამ ორ გუნდს შესაბამისი ეკვივალენტი მარჯვენა ცხრილში არ აქვს. ეს არის left join ოპერაცია. ეს გარკვეულ სიტუაციებში უფრო გვაწყობს, იმიტომ რომ აი წარმოიდგინეთ, გვყავს მოთამაშეები, მოთამაშეების ნუსხა და გვყავს შედეგები, გვაქვს შედეგების ცხრილი, ხო, მეორე ცხრილი. პირველი ცხრილია მოთამაშეები, გარკვეული, თქვა, თუ ჭადრაკი ავიღოთ ან სხვა სპორტი ავიღოთ, არ აქვს მნიშვნელობა და შედეგების ცხრილი, ხო? ამ ორ ცხრილს თუ დავაჯოინებთ ჩვენ inner join-ით, ხო? მაშინ ის აიღებს ყველა მოთამაშეს დაძებნის შესაძლებლის შედეგს ყველა მოთამაშისთვის მეორე ცხრილში და გამოიტანს ეკრანზე. მაგრამ წარმოიდგინეთ სიტუაცია, რომ ეს მოთამაშე ყველა მოთამაშეს ჯერ არ უთამაშია, ხო? ჯერ ელოდება თავის რიგს იმ მომენტისთვის და გამოდის რა, რომ თუ თქვა ხუთმა მოთამაშე ითამაშა, მაშინ ეს ინფორმაცია გამოდის, მაგრამ დანარჩენმა 25-მა, რომელიც მოლოდინის რეჟიმშია, თითქოს არც არსებობს, ეს არ გვაწყობს. ამიტომ left join უფრო გვაწყობს, მიუხედავად იმისა, რომ ჯერ არ უთამაშია მოთამაშეს, ისინი ხო არსებობენ, შეჯიბრში იღებენ მონაწილეობას, უბრალოდ ელოდებიან თავის დროს. ახაც, ну, მსგავსი სიტუაცია, ეს გუნდები არსებობს, მიუხედავად იმისა, რომ მოთამაშეები ამ მეორე ცხრილში, თუმცა ჩავთვალოთ, რომ თქვათ ეს სატრანსფერო ცხრილია სიტყვაზე, ხო? მაგრამ ეს გუნდები ხო არსებობს, აი ესეთი ცნება და მიუხედავად იმისა, რომ შესაბამისი ეკვივალენტი არ არის მეორე ცხრილში, მაინც გამოვიტანათ ნალები დასვა იმ სვეტში, სადაც შესაბამისი ეკვივალენტი არ არის ამ პირველი ცხრილის.
კიდე მოდით ნახოთ შემდეგი right join შეტრიალებული ოპერაცია. აქ უკვე პრიორიტეტული არის მარჯვენა ცხრილი, თუ ავიღებთ ამ ცხრილს და მარჯვენა ცხრილის ყველა ჩანაწერი იქნება უცვლელად გამოტანილი, მიუხედავად იმისა, არის თუ არა შესაბამისი ჩანაწერი, ეკვივალენტი ჩანაწერი, ნუ შესაბამისი ჩანაწერი მარცხენა ცხრილში აი დავაკვირდეთ. ესე იგი, აქ შესაბამისობა სადაც იყო ყველაფერი ერთად გამოიტანა აი ამის ჩათვლით, მაგრამ ბოლო სტრიქონს დააკვირდით, აი ეს ფეხბურთელი მაგალითად მე-6 ID-ით, ფორინ კი არ აქვს, ნალ არ აქვს, ანუ არც ერთ გუნდს არ შეესაბამება ამ სიას შესაბამისად, ვინაიდან პრიორიტეტულია right join-ის შემთხვევაში მარჯვენა ცხრილი, მარჯვნიდან მიერთება ხდება, მაინც გამოიტანა ეს ჩანაწერი და შესაბამისი სვეტები, ნალები დასვა, ვინაიდან ნუ არ არის მისი ამ კონკრეტულ ფეხბურთელის ამსახველი ჩანაწერები მარცხენა ცხრილში. აი კიდევ ერთხელ დააპაუზეთ, გააჩერეთ, გაიაზრეთ, რაზია საუბარი. Right join ოპერაცია, ნუ შეტრიალებული ოპერაცია. აღარ თქვენ თუ player ცხრილს გადასვავთ მარცხნივ და მარჯვნივ იქნება team ცხრილი, left join-ით იგივე ოპერაციას მიიღებთ. ანუ გადაადგილებაში არის საკუთარო ჯამში. ამიტომ ხშირად ახლა შეიძლება უფრო left joints იყენებენ, უბრალოდ ცხრილებს გადაადგილებენ, რომელი იყოს მარცხენა, რომელი იყოს მარჯვნივ. კიდე full outer join არის ესეთი ოპერაცია, ამას ახლა თეორიულად გაჩვენებთ ჩვენს ბაზაში, ანუ სავარჯიშო ბაზაში თულ იქნება ამ ჩვენება, იმიტომ და აი დააკვირდით პრინციპს, ხო? აქ უკვე ფაქტიურად მარცხენა ცხრილის აბსოლუტურად ყველა ჩანაწერი მიუხედავად ეკვივალენტისა მარჯვენა ცხრილზე და მარჯვენა ცხრილის ყველა ჩანაწერი მიუხედავად ეკვივალენტისა მიმისა, ასე ვთქვათ, მარცხენა ცხრილთან, ნუ ფაქტიურად გაერთიანება left და right join-ების ნალების ჩათვლით, ხო? აი დააკვირდით. აი full outer join, ესეთი ვარიანტია დაერთების. კი ბატონო, და კიდევ ერთი cross join თუ დააკვირდებით, აქ პრაქტიკაში ნაკლებად გამოიყენება ეს, უფრო შეიძლება ითქვას სტატისტიკურ გარკვეულ გამოთვლებში, ნუ ყოველ შემთხვევაში აქ იდეა რა არის? იდეა არის ის, რომ ვიღებთ პირველ ჩანაწერს პირველი ცხრილიდან და ყველა ჩანაწერს დაივლის მეორე ცხრილზე, შეხედეთ. პირველი ჩანაწერ შეესაბამება აფაქტიურად მიქსი გააკეთა აბსოლუტურად, ანუ ცოტა ლოგიკას მოწყვეტილია ჩვენს შემთხვევაში, ხო? და პირველი ჩანაწერს ყველა ჩანაწერი მეორე ცხრილის, მეორე ჩანაწერი პირველი მარცხენა ცხრილის, ყველა ჩანაწერი ისევ მეორდება მეორე ცხრილის და ასე შემდეგ. ყველასთან აი ესე cross join-ის მაგალითი. ეს რაც შეეხება თეორიას, მოდით ახლა პრაქტიკაზე ვნახოთ. ამ links დაგიზიარებთ, ამ ცხრილს დაგიზიარებთ, ნახეთ შემდეგ იქნება ვიდეოს ქვემოთ. ახლა კი გადავინაცვლოთ ჩვენს სავარჯიშო ბაზაში და გავუშვით რაღაც ბრძანებები, ნახოთ როგორ მუშაობს თვითონ join-ების მომენტი. Northwind გვაწყობს, ხო, ეს ჩვენი სავარჯიშო ცხრილი და აქ მაგალითად თუ ჩვენ დავათვალიერებთ, ნუ აი products, ანუ products-ში თუ შევალთ ამ ცხრილში, აი და შეხედეთ primary key, ხო, ნუ ID-ები აქვს ბევრი, ხო, primary key-ა და კი არა და ბევრი ID აქვს, ხო, ესეთი სხვა ცხრილების მითითებელია, ხო, მიმნიშნებელია, რომ აი კატეგორიების ID-ს, მიმწოდებლების ID-ს და ასე შემდეგ. მსგავსი შეიძლება სხვა ცხრილებშიც იყოს და გამოიყენოთ ეს სიტუაცია, რაღაცას დავწერ ახლა და query გავუშვათ და ნახოთ მაგალითებზე როგორ გამოიყურება ეს ყველაფერი. მოდით გავაკეთოთ ასეთი რამ, ჯერ დავუშვათ რაღაცას ამოცანა, ხო, ჩვენ გვინდა გამოვიტანოთ პროდუქტის დასახელება, მიმწოდებლის კომპანიის სახელი და ვთქვათ პროდუქტის რაოდენობა საწყობში. Products ცხრილიდან და მიმწოდებლების ცხრილიდან, იმიტომ რომ ორივე ინფორმაცია მაგალითად მიმწოდებლის კომპანიის სახელი products ცხრილში პირდაპირ არ იქნება. აი თუ დავაკვირდებით, აქ product name არის, პროდუქტის დასახელება არის, მაგრამ არ არის ესე იგი მიმწოდებლის კომპანიის სახელი. Supplier ID არის, ეს არ არის სახელი, ხო, მიმწოდებლის სახელი. შესაბამისად, ამ კავშირს ჩვენ გამოვიყენებთ suppliers ცხრილთან და ნახოთ როგორ იწყება query. Select რა ვთქვით, product ნეი, პროდუქტის დასახელება გვინდა, კი ბატონო. შემდეგ
მაგალითად company name, ხო? Company name, სავარაუდოდ აქ company name მე შემიძლია გამოვიყენო, ან შემიძლია ასე გავაკეთო suppliers ცხრილიდან company name. დაგვერდით, ესე იგი ასეთი სინტაქსი ნიშნავს იმას, რომ ცხრილის სახელს ურთავ წინ და შემდეგ ამ ცხრილში არსებულ ველს, ანუ ზოგ შემთხვევაში შეიძლება ცხრილებში სვეტები, ველები ემთხვეოდეს ერთმანეთს და მასში მიზანშეწონილია ცხრილის სახელის წინ თან დართვა წერტილით. და უკვე ვიცით, რომ აჰა, ესე იგი ეს company name მოდის suppliers ცხრილიდან. Suppliers ცხრილიდან. იგივე სვეტი შეიძლება სხვა ცხრილებშიც იყოს. ახლა მე არ დავყვები ამას, მაგრამ შეიძლება კონფლიქტური სიტუაცია შეიქმნას და ერთმანეთს უბრალოდ ცხრილი რო არ მივითითოთ, ვითხრას რომელ სვეტს გულისხმო, ხო? იმიტომ რომ ბევრია, ხო, ასეთი და აი ამ სვეტი, ამ ცხრილის ეს სვეტი. Suppliers წერტილი company name და კიდე რა გვინდა, კიდე რაოდენობა იყოს units in stock. Units in stock აგერ არის პირდაპირ products ცხრილში. Company names აქ ვერ ვხედავ, ამიტომ დაკავშირება და ესე იგი დაერთება მოგვიწევს, დაკავშირება ჩავთვალოთ suppliers ცხრილთან და რა თქმა უნდა ძირითადი ინფორმაცია წამოვა products ცხრილიდან. მოდი გავაკეთოთ form, დავკვირდებ products-იდან და აი ახლა იწყება ეს ზუსტად ის join inner join. დავაერთოთ suppliers ცხრილთან, რომელ წერტილში დავაერთო, ანუ რა აქვს საერთო products ცხრილს და სად არის suppliers ცხრილს, ხო? აქ თუ დავაკვირდებით, ჩვენ აგერ არის ბატონო supplier ID. Supplier ID-ს მოხდება დაერთება, ხო? აი supplier ID, supplier ID, ხო? აი ესეთი რელაცია და ამათ შორის და მოდი დავწეროთ. ესე იგი products ცხრილში არსებული supplier ქვედა ტირი ID, ხო? კონსტრუქტორზე. Product ცხრილში არსებული supplier ID აგერ არის. და თავის მხრივ suppliers ცხრილში არსებულ supplier ID-სთან ეს დაერთება. აი და join. ანუ უბრალოდ join-ი შეგახსენებთ ორივე ცხრილში თუ მსგავსი მნიშვნელობები არის, აი ან გადაკვეთა თანაგეთ როგორც არის, აი ამ მნიშვნელობებს გამოიტანს. თუ არ არის თანხედრა, იმათ უგულებელ ყოფს, აი ნალები თუ არის, ხო, რაც გაჩვენეთ თეორიულად. კი ბატონო, და რა გავაკეთოთ, იცით, დავასორტიროთ ახლა თქვათ რაოდენობის მიხედვით, ხო, რაც მეტი რაოდენობა ზევით იყოს. Ну, დასორტირება ვიცით, უკვე order by unit in stock desk. მავალი სორტირება გავაკეთოთ. ახლა გავუშვათ და რაღაცა გამეპარა, მოდით ნახოთ რა გამეპარა. ინ დავწერე მაპატიეთ, on უნდა იყოს, on. ინ სხვა რამეს ნიშნავს. ო, on. ესე იგი inner join დაერთე ამ ორი ცხრილის დაერთება ამ წერტილში. ეს არის მათი ხიდი. ამიტომ კეთდება ეს foreign key, private key და ესეთი რაღაცები, ხო? კი ბატონო, გავუშვათ ახლა და რას ვხედავთ? შეგადეთ? ესე იგი product name მოვიდა products ცხრილიდან, თავისი ინფორმაცია ყველაფერი პროდუქტის შესახებ. Company name არ იყო product ცხრილში, მაგრამ ქონდა ID, ეს დამკავშირებელი ხიდი და ამ ხიდით, ესე იგი ჩათვალოთ, რომ გადავედით ამ ხიდით supplier ცხრილში და company name, აი company name აგერ არის suppliers ცხრილის company name გამოვიტანეთ ერთად. ერთად გამოვიტანეთ და რა თქმა უნდა units in stock, რომელიც ასევე product ცხრილში იყო და დავასორტირეთ, რაც მეტი რაოდენობა არის ზემოთ იყოს, ხო? Ну, კლებადობით და სორტირება გავაკეთეთ, ხო? აი ეს იყო ჩვეულებრივი სტანდარტული inner join-ი, ხო? Вот კიდევ ნახოთ რამე. Ай, მაგალითად, ერთ-ერთი წინა გაკვეთილზე ჩვენ გვინოდა კატეგორიის გამოტანა, აი, როდესაც წერდით, ხო, ამას. მოდით ასე გავაკეთებ. და ქვევით დავწერ, ქვემოთ დავწერ. აი ესეთ რაღაცას რო ვაკეთებით select, თუ გახსოვთ category name და მაგალითად ჯამას ვაკეთებით units in stock, ხო, units in stock from რა იყო იქ products, ხო, პროდუქტების კატეგორია გამოვიტანოთ და რაოდენობა პროდუქტის, ხო? Пита пирайс ძანება რო გაუშვათ, ხო, რაღაც კიდე გამოჩა
category name, category name. Ხო, category name მე მგონი არ გვაქვს პირდაპირ, ნახოთ. მე არ მახსოვს ზუსტად. Category ID, sorry. ხო, აი. Shit. Category ID, guys. Category ID. ხო, ამ პროდუქტს ხელში არ გვაქვს category name-ი და გვაქვს აკეთ category ID. გავუშვათ, ოღონდ მოუნიშნულიანად. აი ესე. Category ID. კიდევ არ მოსწონს რაღაცა. Category ID. Units in stock from products to artebi. Это так вот выглядит category ID вот это вот გამოვიტან ჯერ რაღაცა თითქოს შეიძლება მე გამომჭა რამე ცე გავარკვით ახლა ამას აგერ არის კატეგორიის ID ხო კიდე იყოს მაგალითად ну რა იყოს მაგალითად product name იყოს ხო ну რაღაც ასე product name იყოს თქვათ ხო გავუშვათ product name-ის გვაქვს ანუ და რას ვითვლიდით იქ units in stock ხო units in stock ხო პირდაპირ იქ დაჭუბების გარეშე არ გამოვა მე დაჭუბება გამოვჭა საბრალოდ და მაგიტომაც მე ჭუბე units in stock და აქ როეცადო ხა აგრეგირებას ის დაჭუბების გარეშე არ გამოვა როგორ დაჭამოს და ესა მე ჭუბე ну ამას ახლა გადავაკეთებთ ეს უკვე იდეა იმაშია რომ ეს კატეგორია ID გაუგებარი ამ პროდუქტის უკან რა კატეგორია აი რა არის ეს ორიანი ხო რა არის ეს ერთიანი და კატეგორიის პროდუქტია ეს და ჩვენ ამას აქ ამ პროდუქტს ხრელა ვერ ავიღებთ ჩვენ გვინდა თვითონ კატეგორიების ცხრილი აგერ არის აი კატეგორიების ცხრილიდან წამოვიღოთ ინფორმაცია და ამას ახლა გავაკეთებთ პირდაპირ ეს არ გაეშვება სავარაუდოდ ხო კი ბატონო მაგრამ მე ახლა ამას ისე გადავაკეთებ რომ ჩვენ დაერთებას გავაკეთებ და იქ გამოვა ყველაფერი ესე იგი ჩვენ გვინდა კატეგორიების სახელებიც რაოდენობა ამ კატეგორიაში არსებული პროდუქტების პროდუქტ ცხრილიდან და ასევე სხვათა შორის, როდესაც წერ inner join, ხო, ამის მოკლე ჩანაწერიც არსებობს, უბრალოდ join. უბრალოდ join იგულისხმება inner join. ამიტომ რომ თუ ნახავთ inner joins და joins ერთი ეკვივალენტი, ერთი და იგივე, ხო? მოკლე დავწერ ახლა category-ის ცხრილთან დაერთება, რომელ წერტილზე products და უკეთეს products ცხრილში ჩვენ გვინდა category ID და კატეგორიის ცხრილში, ნახოთ აქ რა ID არის. კატეგორიის ცხრილში category ID, ისევ და ისევ. Category ID. კი ბატონო, დავაჯგუფოთ group by category name, კატეგორიების სახელების მიხედვით. კი ბატონო. და დავასორტიროთ ისე აჯამოს გავაკეთებ units in stock კი ბატონო და მავალი სორტირება და იყოს აი გამოვიტანოთ ამ query-ის შედეგი ნახოთ ახლა რას მივიღებთ კარგი reference categories and pages ხო category სავარაუდოდ სახელი ისევ სადღაც გამეპარა category ID არ მინდა და name რო სახელი გვინდა ხო? ID რაღაც გვინდა უკვე სახელი გვინდა კატეგორიის და არა ID. უშუალოდ აგერ ბატონო მივიღეთ ეს query. დაგვირდით რა კარგად გამოვიდა, დავაჯგუფეთ ორი ცხრილის დაერთება გამოვიყენეთ. აგერ ისე იგი seafood ზღვის პროდუქტები 701 ერთეულია. Beverage სასმელები აგერ 559 ერთეულია და ასე შემდეგ. და ასე შემდეგ. ისე იგი ორი ცხრილიდან ამოვიღეთ უფრო ინფორმატიული დატა, ხო? აი შეიძლება ასეც იყოს. კარგი, გავაგრძელოთ, ესეც კარგი მაგალითია იყო. მოდით ახლა ვნახოთ კიდევ. აი გვეუნებიან მაგალითად გამოვიტანოთ კატეგორიის სახელი, რაოდენობა, ჯამური ფასი. ჯამური ფასი ნიშნავს ესე იგი საწყობში რაც არის რაოდენობა გამრავლებული ერთეულის ფასთან. კი ბატონო, ეს პროდუქტს ცხრილიდან ვიზამთ ამას, დავაერთოთ ასევე კატეგორიების ცხრილთან ეს ყველაფერი და პირობა რო დავსვით, აი მაგალითად ყველა ეს პროდუქტი რომელიც გაყიდვაშია, ანუ discontinued თუ გახსოვთ ასეთი განსაზღვრელი იყო ამ ბაზაში.
დავაჯგუფოთ შემდეგ კატეგორიებად და ნუ შეგვიძლია post filter-ის დავადოთ, heaving თუ გახსოვთ, post გამოტანის შემდეგ კიდევ post filter-ი დავადოთ, რაღაც თანხის ზემოთ პროდუქტები გამოატანიო და ბოლოს დავასორტოთ. მოდი პირდაპირ დავწეროთ და უფრო თვალნათელი გახდება, რაზეც არის საუბარი ხო ამას ჩემოწერაზე. დავიწყოთ select category name. იბატონო სამ ჯამური ფასი ხო ჯამური ფასი გამოდის unit price ერთეული გამრავლებული units in stock ერთეული გამრავლებული საწყობში არსებულ რაოდენობაზე from products ამ წრიდან დაერთება გავაკეთოთ join inner-ს აღარ ვიყენებ მოკლე ჩანაწერზე inner join-ი გულისხმება categories წრიდან ესე იგი products წერტილი category ID და თავისუფლება categories წრილის category ID ეს არის ჩვენი დაკავშირებელი ხიდი ხო ამ ორ წრილს შორის ნუ პირობითად უძახი ახლა ხიდს მე ანა ასე თქვათ ანალოგია მოყვოს ხო ხიდი არ ხი ხიდი არ ხია პირდაპირ ამას ტერმინოლოგიაში მაგრამ ანალოგია შეიძლება ასეთი გამოვიყენოთ where discontinued სადაც პროდუქტი არ უდრის ერთ თუ უდრის ამ ცხრილის ბაზაზე ესე იგი ნიშნავს ის ჩამოწერილია ან აღარ არის გაყიდვაში where ეს პირობა კი ბატონო გვაწყობს შემდეგ დავაჯგუფოთ group by კატეგორიების სახელების მიხედვით დაგვიჯგუფოს და მოდით post filter-ის გავაკეთოთ heaving. Post filter-ზე ვქონდა საუბარი და დავაჯამოთ ესე იგი რაც გვაქვს. მოდით მე ამას ავიღებ ძალიანად. ამ კალკულაციის შედეგად ეს არა რაღაცა buffer-ში მქონდა ესე აი ესე ამ კალკულაციის შედეგად მიღებული რიცხვიდან თქვათ რაც მეტია 6000 სიტყვას. ხო, ამ კიდე ფილტრს ვატებს ემოდა. და რა გვინდა order by დავასორტიროთ იყოს, ну, მოკლედ ამ კალკულაციას ეს კალკულაცია იყოს სორტირებისთვის გამოყენებული. That's guys. ნახოთ აბა რა გამოგვივა. და ჩაიხლართ და როგორც ხედავთ, კატეგორი დავწერე და ამ დროს უნდა დამწერა კატეგორი, სწორად დაწერეთ თქვენს სვეტის სახელები, ხო? აი გამოვიდა, ესე იგი ამ კრიტერიუმებს ეკვემდებარება სულ 5 კატეგორიის პროდუქტი, ან ჯამურად საწყობში გვაქვს 6000-ზე მეტი ჯამურ ფასია საუბარი და ნუ მოკლედ მე გამოვიდა ინ თესთან დავაჯოინეთ ეს ორი ცხრილი ერთმანეთთან დავა კავშირეთ, ესე იგი, სულწრილი ეფანეთა. კიდევ, აი, გვეუბნებიან ასეთ რამეს გამოვიტანოთ, ესე იგი, შეკვეთის საიტი. შემდეგ მაგალითად, შემკვეთის საიტიც, შეკვეთის საიტი, შემკვეთის საიტი. სახელი გვარი და title არის ესეთი. პუნქტიც ეს გვინდა ჩვენ გავაკეთოთ ორდერს ცხრილიდან და თანამშრომლების ცხრილიდან ესე იგი ოთით გავუშვათ ნახოთ და query და მივწებით რასაც გვთხოვთ select ესე იგი შეკვეთის ID არის orders ID ეს შეგიძლია ნახოთ თქვენ აგერ არის ბატონო არა აქ product-ში არა და order ცხრილში orders წრილში order ID კი ბატონო customer ID აგერ არის customer ID შემკვეთის ID შემდეგ რა გვინდა შემდეგ გვინდა რა ვთქვით იქ სახელი და გვარი ხო first name last name და title და ტიტული რომ რაც არის ხო first name last name first name and last name არ არის რა თქმა უნდა შეკვეთების ცხრილში ის იქნება თანამშრომლების ცხრილში ვინც ემსახურება ამ შეკვეთს ხო არის რაღაცა შეკვეთა არის შემკვეთი და თანამშრომელი რომელიც ემსახურება ამ შეკვეთს დაახლოებით აი ესე
დღეს ეს ყველაფერი ვნახოთ orders ცხრილიდან from orders join დავაკავშიროთ და ჩვენ მინდა თანამშრომლების ცხრილი. თანამშრომლების ცხრილი ამ ბაზაში არის employees აგერ არის. Employees აქვს I first name, last name და title-ი ძა, ხო? დავაკავშიროთ ახლავე. ესე იგი employees სწორად დავწეროთ on orders ცხრილის employee ID order ცხრილში, ну, შეკვეთას ემსახურება ჩვენი თანამშრომელი, ხო, ამ ბაზის მიხედვით, ხო, კომპანიის გადმოსახედიანა, employee ID, ხო? და თავის მხრივ employees ცხრილიდან employee ID, აი ეს იქნება დამკავშირებელი, ისევ და ისევ ხი პირობითი ხი. გავშოთ, ნახოთ. Orders ID, perhaps you need to call orders order ID. ხო? არა, order ID მე არ მინდოდა. მე მინდა ახლა order ID მინდოთ. Order ID. აქ მე დავუშვეცდომა, ესი გამეპარაზეთ მე order ID ქვია, ან სვეტს, ისე და ისე სვეტის სახელებთან ყურადღებით იყავით, იმიტომ რომ აი თუ კიდე query გავუშვათ, დააკვირდით. აი რას ხედავთ? ხედავთ ესე იგი ასეთ სიტუაციას, აგერ ბატონო შეკვეთის ID, ხო, უნიკალური ID. აგერ ბატონო customer ID, თავისი ID-ა customer-ებსაც, როგორც ჩანს, და აგერ თანამშრომელი, რომელიც ემსახურება და საიდან ემსახურება, აი დეპარტამენტი. Title-ის ქვეშ, როგორც ჩანს, ამ ბაზაში განსაზღვრულია, ну, პოზიცია, ვინც არის, ხო? აი ჯანეტი მაგალითად გაყიდვების დეპარტამენტიდან და ასე შემდეგ. ასე შემდეგ, ესეთი query გავაკეთეთ, ისე და ისე ორი ცხრილის დაჯოინებით გავაკეთეთ ჩვენ ეს ყველაფერი. კიდევ. აი შეიძლება მოხდეს ისე რომ რამდენიმე ცხრილის დაერთება მოგვიწიოს, არა ორი, არამედ მეტის. ხო და აი როგორ ხდება? შეიძლება ესეც, ანუ არ გეგონოთ რომ მხოლოდ ორ ცხრილის შორის არის მოქმედება ჯოინებში, არა. აი ნახოთ მაგალითად, ჩვენ გვაინტერესებს შეკვეთის თარიღი, პროდუქტის სახელი, თქვათ, სად უნდა გაიგზავნოს, ხო, ship country არის ეგეთი მონაცემი, პროდუქტის ფასი, რაოდენობა და ფასდაკლება ან რაღაცა მსგავსი კიდევ შეთ. მოდით გავაკეთოთ ახლა ეს ჩახლართული query. ესე იგი დავიწყოთ select, რა ვთქვით, შეკვეთის თარიღი, order date. შეკვეთის თარიღი ორდერებში აგერ არის order date. კი ბატონო, ესე იგი order ცხრილი გვინდა ნამდვილად. მე product name. Product name-იც სავარაუდოდ აქვე უნდა იყოს სადღაც, არ არის, თქვენ წარმოიდგინეთ, product name იქნება product ცხრილი სავარაუდოდ, ნახოთ. ნახოთ product name. აი product ცხრილი. Product name. კი ბატონო, product ცხრილის გვინდა. კარგი. კიდე ship country. Ну, S ალბათ ორდერებში იქნება განსაზღვრული, ship country. აგერ orders ცხრილში არის, კი ბატონო, ჯერჯერობით ორ ცხრილში მოძრაობთ, ასე ვთქვათ. კიდევ რა ვთქვით იქ, პროდუქტის ერთეულის ფასი, ხო? პროდუქტის ერთეულის ფასი არის unit price, აგერ არის unit price. ჯერჯერობით კონფლიქტური სიტუაცია თითქოს არ ჩანს ამ ორ ცხრილს შორის, არ ემთხვევა მათი სვეტების სახელები, რასაც ვიზახებ, ამიტომ ჯერჯერობით ასეა. ნახოთ ახლა შემდეგი selected, ხო, ანუ quantity, რაოდენობაც გვინდა. Quantity, აი რაოდენობა სავარაუდოდ იქნება order detail-ში, ხო? ნახოთ, ეს იყო products, ეს იყო orders და კიდე არის order details, ხო, დეტალი. Order details-ში აი შეხედეთ quantity რო გამოგვა, ხო, order details-აც გვინდა. ეს ცხრილს გვინდა quantity, მაგრამ აქვე დააკვირდით, რა გაჩნდა unit price. ეს უკვე კონფლიქტური სიტუაცია, შეხედეთ order detail-ში არის unit price. ასევე product ცხრილში არის unit price. და
ახლა მე გავუშვებ ამას მაინც რომ დავასრულებ ამ ქვერიც და ვნახავთ რომ შეგვიძლია კონფლიქტური სიტუაცია ვერ გაერკვიო რომელი ცხრილის unit price-ზე არის საუბარი. მოდით გამოვიწიოთ ეს შეცდომა, ვნახოთ, დავწუნდეთ, ჯერჯერობით აქ ახლა რა გვინდა ჩვენ orders ცხრილი ავიღოთ, orders ცხრილი, შემდეგ join. დაერთება order details ავიღოთ ამ ცხრილთან orders ცხრილის order ID და order details ცხრილის ნახოთ order details ცხრილის order ID იქნება აქაც order ID კი ბატონო და ვაგზელებთ ჩვენ ხო სამი ცხრილი უნდა დავაერთოთ ისევ join ამ შემთხვევაში product ცხრილთან ხდება დაერთება on პროდუქტების ცხრილთან order details ცხრილის order details ცხრილის product ID დავაკვირდეთ order details ცხრილში არის product ID ეს order detail-ი და product-ი ცალკე ეკიდეთ ერთმანეთთან დაკავშირებულ და product ცხრილის არა მე ტოლობა უნდა დამეწერა product ცხრილის product ID product ID-ზე ვაერთებთ ამ ორ ცხრილს order details და product ხოლო order ID-ზე ვაერთებთ order details და order ცხრილს ანუ დაპაუზეთ და კარგად გაიაზრეთ აქ რა ხდება სამ ცხრილს ერთმანეთთან კავშირებში ისე არ უნდა შეგიშალოთ ეგ და ვაერთებთ ხო თუმცა ეს არ იმუშავებს კლა, იმიტომ რომ შეიძლება კონფლიქტური სიტუაცია. შეგდეთ unit price და გვეუბნება column reference unit price is ambiguous. ხო, ასეთი რამ და ნუ აქ უკვე ვიცით რაზეც ასაუბრე ხა. რომელი ცხრილის unit price-ი გვინდა? ეს order detail-ის თუ product-ის unit price-ი? ავიღოთ product-ის unit price-ი. ამიტომ აქ ჩვენ ვიცით უკვე product ცხრილის სახელი დაურთეთ წინ. და უკვე გამოირიცხება ეს კონფლიქტური სიტუაცია, იმიტომ რომ აშკარად უთითებთ რომელი ცხრილის unit price-ია საუბარი. გავუშვათ. აგერ ბატონო სამი ცხრილის დაერთება და ესეთი საკუთ ბლომად გამოიტანეთ ინფორმაცია, ხო? ზოგი არის order detail ცხრილიდან, ზოგი არის order ცხრილიდან, ზოგი არის product ცხრილიდან, სამი ცხრილიდან. კი ბატონო, გავაკეთოთ ახლა კიდევ. ცოტა კიდევ უფრო დიდი გავაკეთოთ, აი ეს დაჯოინება. ბევრის დატა შევკრიბოთ და inner join-დან შემდეგ გადავინაცვლოთ დაკასავლითან მოკლე ჩანაწერებს, ესეც გვინდა, ხო, ესეც. ახლა საკუთი ზრდება, უბრალოდ ქვერები როგორც ატყობთ, ამიტომ რაღაცა უკეთესი მიდგომაც არის საჭირო. მოდით გავაკეთებ ასეთ რამეს. ესე იგი, select დავით დავწერ select. მე მინდა contact name, საკონტაქტო სახელი, company name, ეს უკვე ავაწყოთ წინასწარ დიდი query-ია და პირდაპირ გავწერ, ახლა გასვენებთ კონსტრუქციას უფრო გამარტივებულს, ხო? ძალიან გრძელი კონსტრუქციები არ გამოგვდის. Phone, ბევრი ცხრილი იქნება ერთმანეთთან დაერთებული ახლა. First name, სახელი, last name, quarry, კიდე title, ხო, რომელ დეპარტამენტში მუშაობს. შემიძლია სხვათა შორის აქ ჩამოვიდე ასე. Order date. ხო, მეტად რო დავადიო, შეკვეთის თარიღი, product name, პროდუქტის დასახელება, ship country, საათ გადაიგზავნება ის. Products ცხრილიდან unit price, unit ში product ცხრილიდან unit price ერთეულის ფასი, რაოდენობა, quantity და discount. Discount-ის არის ფასდაკლება. ხო, აი ძალიან ბევრი ინფორმაცია გვინდა წამოვიღოთ. თქვენ წამოიღოთ საიდან? დავიწყოთ order ცხრილის დაერთება, join order details. Order details on orders წერტილი, order ID არის ამათი დამკავშირებელი ხიდი, order details მეორე ცხრილის order ID-სთან, ხო? კიდე ვაგრძელებთ, რას ვაგრძელებთ? Join customers, ну იქ არის საკონტაქტო სახელი და ასე შემდეგ. Customers ცხრილი გვინდა.
customer-ს ცხრილი გვინდა და რაზე გვინდა მაგალითად customer-ს ცხრილი ჩვენ გვინდა order-ზე დავაკეთოთ customer-ს ცხრილში დაერთება მოხდება order-ს ცხრილის customer ID თუ დაგვირდებით მართლაც ამ ცხრილს სადაც order-ს არის შეგეძლოთ customer ID აი აქ ამ წერტილშია შესაძლებელი მათი დაერთება customer ID customer-ს ცხრილის customer ID კი ბატონო კიდევ რა გვინდა join product ცხრილს გვინდა რომელ წერტილში order details ცხრილის product ID product ცხრილის product ID ეს უკვე პრინციპში ზემოთ გავაკეთეთ okay, კიდევ რა გვინდა? ანუ უკვე გამოვხდის რამდენი ცხრილი? 1 ცხრილი, 2 ცხრილი, 3, 4 ცხრილი გამოგვივიდა, ხედავთ. ერთმანეთთან და მეხუთეც მივამატოთ join employees, თანამშრომლების ცხრილის orders employee ის თანამშრომელი, რომელიც ემსახურება ჩვენ შეკვეთას, employee ID, employee-ის წერტილი, employee ID, აი ამ წერტილში. Ну, შეგიძლიათ შემდეგ კიდევ ერთხელ გადავალოთ თვალი თუ როგორ არის ერთმანეთთან დაკავშირებული, აი ნახავთ ერთმანეთთან საერთო ველებს, ასე ვთქვათ, foreign key-ებს გასაღებებს. Да, მოდით რამე ქვეყნის პირობა რო დავუსვათ, ვთქვათ, რაღაცა. Where ship სადაც მიწოდების ქვეყანა არის ვთქვათ UK იყოს ბრიტანეთი იყოს ოღონ ისე მოვიწყდება და ორმა ბჭყალშვა მაგ ერთმა კი ბჭყალებია საჭირო კი ბატონო აი ეს საკმაოდ დიდი კონსტრუქციულად ბრძანება გაუშვათ და აი ბევრი ну ბევრი რა რამე 4 თუ 5 ცხრილი გავაერთიანეთ ერთმანეთ ხედავთ და რაღაცა ინფორმაცია წამოვიღეთ, შეიძლება იყოს ჩახლართული მოთხოვნა. აი მთელი ინფორმაცია შესაბამისად დაлагდა. ოღონდ ეს თუ არ არის კარგად დაგეგმარებული ბაზა საჭიროდ თავიდან ცხრილები. ერთმანეთას სწორად მიერთებული, ასეთ კარქვერებს ვერ დაწერთ, ამიტომ ცალკე პროექტირების თემა, ცალკე სალაპარაკოა, როგორც შეიძლება ითქვას. მაგრამ ხედავთ რომ გაიზარდა რა, საკმაოდ დიდია ეს ყველაფერი და საკმაოდ ჩახლართულია და კიდე მეტი დაერთება სტოქში და ნუ შეიძლება დაიბრუნდეს. ხო და იმისათვის რომ 100 არ ვიწოვოთ ეს ონები, ნუ რაღაცა შაბლონით მეორდება, ხო? უფრო მარტივია გავაკეთოთ 100. Using order ID აქ შეხოთ დავსვამ 100 ტირეს, რაც ნიშნავს რომ კომენტარი ეს. ეს ეს კოდი არ უნდა მუშაობდეს ეს. და ამ using order ID ფაქტიურად შეცვალა ეს კოდი. იგივეს გავაკეთებ ქვემოთ. ფაქტის კომენტარის სახით გავაკეთოთ using product ID-ზე მოხდეს დაერთება. გავაკეთოთ using detail მე მგონი details არის ხო ფრაზი არის order details ერთ-ერთით დავაკურდეთ სწორად რო არ გამორჩეს order details order ID-ზია კი ბატონო products ხოთა შორის მე აქ შეცდომა დაუშვი აქ product ID კი არ იქნება აქ იქნება customer ID შემიშალა ო customer ID-ზე ხდება დაერთება ხოლო აი აქ ხდება product ID-ზე დაერთება product ID. ამიტომ ყურადღებით იხავით. Product ID-ზე ხდება დაერთება, ხედავთ? კი ბატონო, და using აქ სავარაუდოდ employee ID-ზე მოხდება დაერთება. Employee ID-ზე მოხდა დაერთება. ანუ ფაქტიურად ეს კოდი შეცვალა, ხო? და გასუფთავთ, მოდით გავუშვათ, დავწუნდეთ, რომ ეს იგივე შედეგს მოგცემს. კი ბატონო. ხლა ამ კოდს მე ვუშლი. არაფერი არ შეიცვლება. ვერი მშვენივრად იმუშავებს. ანუ ეკონომიურად დავწერეთ კოდი შეიძლება ითქვას, მაგრამ ნუ პრინციპი გესვით, ხო? უკვე რა იმალება using-ის უკან. ამიტომ მე გავუშვათ, იგივე შედეგი მივიღეთ. ხედავთ, using-ით შევამციროთ მნიშვნელოვნად
ეს კოდი. ეს რაც შეეხებოდა inner joins, ხო, ჩვეულებრივ joins და ვთქვით რომ თუ დამთხევა არის ორივე ცხრილში, მხოლოდ აი თან გადაკვეთასთან უკეთეს როგორც არის ნეროლის თეორიაში, აი ეს ინფორმაცია გამოვს. მაგრამ თუ ჩვენ გვინდა სხვანაირი joini გავაკეთოთ, მაგალითად left join, machine mains გამოვიტანოთ რაღაც ინფორმაცია, რომელსაც არ აქვს შესაბამისი ინფორმაცია მეორე ცხრილში, მარჯვენა ცხრილში, ხო, მარცხენა. Машин. Ра გავაკეთეთ, ესე იგი, left join. მოდით, ნახოთ, ისევ და ისევ მაგალითზე და ნუ მიხვდებით, რაზეა საუბარი. ესე იგი, вот გავაკეთეთ ესეთი რამ. Select company name. Company-ის სახელი გამოვიტანე, product name. Product-ის სახელი გამოვიტანე. From მიმწოდებლებისგან suppliers. Company name suppliers ცხრილში უნდა იყოს. Left join. მარცხნიდან დაეთ. Suppliers ცხრილში რაც არის და ესე იგი მიმწოდებლების ცხრილში რაც არის, ყველა მიმწოდებელი გამომიტანე, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება არ იყოს ეკვივალენტი მე product ცხრილში, ხო? Left join product ცხრილთან on suppliers წერტილი supplier წერტილი supplier supplier, ხო, supplier ID უდრის, რას უდრის? Products ცხრილში supplier ID-ს და დავაკვირდეთ supplier-ს ცხრილი სად არის? Supplier-ს ცხრილი სადღა გამას მოგეცოცებ. Supplier-ს ცხრილში გვაქვს supplier ID, კი ბატონო, და products ცხრილში გვაქვს supplier ID ასე. უნდა კონდეს supplier ID აგერ არის მესამე. კი ბატონო, ეს იქნება მათი და დაკავშირების წერტილი. გავუშვათ და აი მივიღეთ ასეთი ინფორმაცია, ну, left join-ით ფაქტიურად ყველასთან არის. ხო, არ არის ისეთი თითქოს არ ჩანს, მოდით ნახოთ ახლა. Nullis piroba daumatot da tu gamochteraba where order id on order id albat chemotana momiceb sakme product names e ar chans order id avigot ase da ak shevtsvalot orders kho order вот თავიდან გადავწერა მას, ესე იგი orders ცხრილთან ვიზა, მე მინდა ის left join-ის ეფექტი გაჩვენოთ, ხა და მიმწოდებლები და შეკვეთების ცხრილი, მიმწოდებლების და შეკვეთების ცხრილის დაერთება მინდა გავაკეთო რა წერტილში? აი წერტილში orders და არ გავაკეთოთ customers, ხო, ალბათ ჯობია customers გამოვიხილეთ. აი ახლა ასეთ მაგალითს გაჩვენოთ. customers customer ცხრილი გვიჩვენოთ. order ცხრილი ამ ბაზის შესაბამისი მაგალითი მინდა გაჩვენოთ. ახლა მე შემიძლია ცალკე ბაზა ვაწყო ახლა და იქ გაჩვენოთ, მაგრამ ამ ბაზის რეალობიდან გამომდინარე მინდა გაჩვენოთ left join-ის შედეგები. left join-ის შედეგები და ეს შედეგები იქნება orders customer ID customer ცხრილიდან customer ID where პირობა ყურადღებით order ID is null. შეხედეთ ახლა რა მოხდება. გავუშვათ და ორი ცხრილი მარცხნიდან დავაერთე, ხო, customer ცხრილი დავაერთე orders და დაუძებდნენ null სიტუაციები. მიხედავთ იმისა, რომ join-ი მოხდა, მაგრამ left join-ი მოხდა. ამიტომ customer ცხრილიდან mains გამოჩნდა ეს მნიშვნელობა. ანუ ეს ორი კომპანია, ანუ ამ მომენტში არ შეიცავს შეკვეთებს, ხო? რაღაც დაახლოებით ასეთი ინტერპრეტაცია შეიძლება მივცეთ. ესე იგი, ეს პირობა რო არ გამეწერა მე აქ, ხო? მოდი თავიდან ამ პირობის გარეშე გავუშვათ. გამოა შეკვეთები და გამოა უბრალოდ კომპანიის სახელი და შეკვეთის ID, ორ ბევრია აქ და ამ ნალების ძებნა მოგვიწევს, ხო, ნალების ძებნა მოგვიწევს და ამიტომაც ეს პირობა რო დავში გავფილტრის. რომ ჩვენებინა left join-ის უშოვის შედეგი. ანუ
აქ იქნება სადღაც აი ეს ნალებიც გამოტანი, მიუხედავად იმისა, რომ ჯოინი ეგ გაკეთებელი, მაგრამ left join. ხო, აი ეს არის ლოგიკა. იბათო, ну, სავარაუდოდ. სავარაუდოდ. მოდით აი ესეთი რამ გავაკეთოთ, ისე იგი. ეს ამას დავაკომ, მას ვიზამ, დავაკომენტარებ და ახალ ბრძანებას გავწერ. იყოს ეს ასე. იბათონო, ახალი ბრძანება გავწერთ. ახალი ბრძანება გავწეროთ. ასეთი რამ select, მე მინდა გამოვიტანო გვარი name order id. იბათონო, from employees. არის თუ არა თანამშრომელი, რომელიც საერთოდ არ ამუშავებს შეკვეთას, ანუ უსაქმოს. ასე რომ თქვით, ხო, მას ვიღეთ. Left join orders ცხრილის on orders ცხრილის employee id და employees ცხრილის employee id where order id is null. ანუ არის თუ არა ჩვენ კომპანიაში ესეთი თანამშრომელი, რომელსაც ნუ არ აქვს ახლა არ ამუშავებს შეკვეთას order id, შეიძლება ჩაითვალოს შეკვეთა. ხო, არა, ყველა დაკავებული. ესეთი აი ესეთი ამბავია. ჩვენ შეგვეძლო ეს ხანარითაც გაგმოგვისა გამოგვესახა ასეთ count და რამდენი თანამშრომელი უსაქმოა. აი პირობით, ну, ხეშნად კომი უსაქმოა, მაგრამ აი 0 ყველა დაკავებული, ყველა ემსახურება შეკვეთას. კი ბატო. კიდევ, ну, right join არის შეტრიალებული ვერსია ამ ყველაფრის და ალბათ ერთი მაგალითიც ნახოთ right join-ზე. სათავეს SQLite-ში, თუ გაიგეთ ესეთი ბაზა Python-საც მოყვება შეიძლება ბიბლიოთეკა. მან და right join-ი საერთოდ არ არის. Left join-ი საკმარისია და მართლაც თუ გადაანაცვლე ცხრილი და მარცხნიდან მიაერთე რას მაიმუნებო საბოლოო ჯამში შეიძლება ეს ესე იტანოს. მაგრამ, ну, right join ახალ Postgres-ში რა თქმა უნდა არის და გამოიყურება ასე მოდი დავიღოთ company name order id from orders right join ასე ვწერთ customers customers ცხრილს ვაერთებთ orders ცხრილის რა გვინდა orders ცხრილის customer id და customers ცხრილის customer id where order id is null. ახოთავა მარჯვნიდან დაერთება ხდება და იგივე შედეგი მივიღეთ რაც ზემოთ ერთ-ერთ მსგავს left join-ში, ხო, იგივე შედეგი მივიღეთ, ну, პირიქით შეტრიალებული შეტრიალებულად გავაკეთეთ. ესე იგი, აქ რო დაგვესვა customers customer id და orders customer id, ახოთ გავუშვათ, ან ვიღებდით იგივე შედეგს, ამიტომ, ну, აჩვენეთ ეგეც, რომ არ გეგონოთ, რომ რაღაცა იქ დამატებითი ეშმაკობები არის. პრინციპში, ну, right join-ზე ალბათ მეტი საუბარი არის. ერთადერთი რაც დავამატებდი, იცით, აი აქ მაგალითად სადაც აი select-ი გავაკეთეთ ამ ბრძანებას დავაკოპირებ და რო არ წერო თავიდან იგე. თუ საუბარია full join-ზე, full join-ის სინტაქსი არის ასე, ну, full join აკლებად გამოყენებადია ხოლმე და რისი თქვა მინდა, ხო? მე მინდა გაჩვენოთ cross join. ხო, cross join-ის დროს როგორც მახსოვს, აი ეს მხარე საჭირო არ არის. აი ეს მხარე საჭირო არ არის, ვეუბნებიან. თუმცა ესეც ძალიან იშვიათად გამოყენებადი ბრძანება, cross join-ი, ანუ პირველი ცხრილის ყველა ელემენტი მეორე ცხრილის ყველა ელემენტთან ხდება და გაწერილი, ხო? და ну, count ალბათ აქ არა, ცოტა სხვა სხვა ველები ეგას წერი, მაგრამ ყოველ შემთხვევაში სინტაქსი cross join-ის ასეთია, თუ დაგჭირდათ აი ეს ოდესმე აი ცოტეთ, ხო, იქ on მომენტი გაშვებული, ასე ვთქვათ, არ უკვე. რაც შეეხება self joins, აი self join-ი უფრო საინტერესოა გარკვეულ სიტუაციებში და self join-ისთვის მე
დამჭირდება რაღაცა სატესტო ცხრილის შექმნა ამ ბაზაში, როგორც ვნახე, self joinის მაგალითი არ არის. ამიტომ მე შევქმნი სატესტო ცხრილ, სადაც გაჩვენებთ რა სიტუაციებში ის გამოყენებადი. დოკუმენტაციიდან არის აღებული ეს ინფორმაცია. ხო, create table ცხრილის შექმნათ. და ცხრილის შექმნაზე და სვეტების აი დამატება გამოკლებაზე ჩვენ კიდე გვექნება ლექციები, მაგრამ უბრალოდ ახლა უცებ ვწერთ ეს მაგალითი, self joinის მაგალითი, ხო? ვქმნი, ესე იგი, employee ID integer tip-ის primary key, პირველადი გასაღები. Შემდეგ first name, სახელი, ვაჩა. Ну, ტიპებზე ჩვენ გვქონდა საუბარი, 255 ერთეული, თქვა უჭრი. Максимум გამოყოფილი და მძიმე არ არის. Not null. არ შეიცავს იცარიელს, თქვა, დამსაზღვრო მნიშვნელობას last name იყოს, ესეც ვარჩა. ვარჩა. 255 იყოს, აკაც, აკაც not null, ხო? და კიდევ აი ყურადღებით manager ID ასეთი სვეტია საინტერესო და ასევე არის foreign გასაღები, ხო, რას ვახით foreign key. Ну, პირდაპირ თარგმანი ალბათ კონტექსტიდან ამოვარდნილი უცხო გასაღები ან რაღაცა ესეთი არ გამოგო გარე გასაღებს ვთქვით. მეორადი გასაღები კიდე გამგია ლიტერატურაში ქართულად. Manager ID references employee და დაკავშირებულია employee ID-სთან. ერთადერთი მე რასაც ავიღებდი employee ცხრი employee-ის სახელის მაგივრად ცხრილში არის employee ცხრილი თუ რომელიღაცა მსგავსი ავიღებდი employee test აი ესე დავარქოთ ცხრილს, ხო? ახლა იქნება ცხრილი რამდენიმე სვეტით, 4 სვეტით. პირველი გასაღები, მეორე სახელი, გვარი, ტექსტური ინფორმაცია, შემდეგ manager ID, მნიშვნელოვანი ინფორმაცია, მნიშვნელოვანი სვეტია, self joinის საჩვენებლად. აქ იქნება მთელი რიცხვი და გარე გასაღები, აი ამ employee ID-ს თან მიმართება, ხო? აი manager ID იქნება გარე გასაღები ამ employee-ს ID. მოდით ნახოთ, ახლა გავუშვათ ეს employee does not exist. Employee does not exist. Create table. That's what it. Employee ID. Jak JTSS. Ho. Kde rada zamoča. Employee test. Ode თავიდან კიდევ სავარაუდოდ ის ID. ხო, employee test დავარქვი მე და სად ვიხედებოდი, ხო? Employee test ცხრილი არის და employee ID. კი ბატონო, ცხრილი სახელი არ გქონდა სწორად მითითებული, create table, ხო, ცხრილი შეიქმნა. უცოტა ყურადღება არის საჭირო, როგორც ხედავთ, ამიტომ თუ რამე უცებ არ გამოდის, დააკვირდით სწორად გიწერია თუ რა სვეტების სახელი და ასე შემდეგ, ხო? ეს ხო, მოდით. ეს ცხრილი გარკვეულ უნდა შეკუნილიყო პრინციპში, ხო, successfully. მოდით ამას დავანებოთ, ამ ცხრილს შევასებ და ვნახოთ კოდით, ახლა ამის ცეკნას არ დავიწყებ. ამ ცხრილში ინფორმაციის შეტანა, insert. Insert-ზე გვექნება კიდე საუბარი. Insert into employee test. ამ ცხრილში ჩასვი, რა ჩავსვათ? ჩავსვათ employee ID. ამ სვეტში first name სვეტში, last name სვეტში. Так где райго ик менеджер ID switch-ში. ამ სვეტებში იქნება ჩასმული ინფორმაცია. რა ინფორმაციაზეა საუბარი? Values. აი values. Ну, давайте вот ушёл информации часа. Insert-ებზე და აი ამ values ჩვენ გვექნება კიდე საუბარი, ცალკე ლექცია დაკვეთილი, მაგრამ ახლა უცებ ნახოთ self join-ისთვის ეს ყველაფერი. Ну, ავიღოთ.
ავიღოთ ასეთი სახით. მე ფშილი მეტი დავშილე, აი ესე გავაკეთე. ესე იგი პირველი იყო ID თუ არ ვშდები 1 1 ნომერზე რაღაც. ქეით თქვათ სახელი პარკი არ ვიცი რაღაცებს გამოვიგონებ ხო? ნამ თქვათ. ეს მესამე არის manager ID-ს სვეტი, ხო? manager ID-ს სვეტი. პირველი არის ID უშუალოდ ამ თანამშრომლის, მეორე სახელი გვარითა, მესამე manager ID. შემდეგ ჩავსვათ ახლა მეორე ჩანაწერი. Michael თქვათ. იყოს Mike თქვათ. John თქვათ, ხო? რაღაც რაღაცა, ვიცი? და აქ უკვე manager ID-ს შევდიდებ ერთ. ანუ შეხედეთ რა მოხდა, ანუ ეს პიროვნება, რომელიც ჩავშვით ამას, manager-ი ყავს, აი ეს Kate ფაქტიურად. ერთ ცხრილ შევწე. რაღაცა იერარქიის გაწერა შეიძლება, აი მარკეტკენ მივდივართ, იერარქიას ვაკეთებ ერთ ცხრილში. ხო, თანამშრომლები კი არიან, მაგრამ გარკვეული იერარქიით არიან ერთმანეთთან დაკავშირებული, ხო? Okay, ვაგრძელებთ. მესამე ჩანაწერი, იყოს Jim, თქვათ. კოლდინგ არის რაღაც რენდომ გვარი, კაც მენეჯერი თქვათ ეს არის. კიდევ მეოთხე თანამშრომელი ან თქვათ სუპა თქვათ რაღაცა და აქ თქვათ სხვა მენეჯერი იყოს, აი მაიკი ყავს მენეჯერი ანს ო ენს როგორც არის ინგლისურად. შემდეგ კიდევ ავიღოთ ხო დე სტეისი ან რაღაც როგორც არის და ემი თქვათ და სტეისის აი ეს ენი ყავს თქვათ მენეჯერი. და ასე შემდეგ, ახლა მე ამას არ გავაგრძელებ. ანუ აქ ფაქტიურად რა ხდება, ჩვენ შევიტანთ ამ მონაცემებს ამ ცხრილში. ისე იგი, აქ ეს ცხრილი ხო შევქმენთ, ჩვენ თუ გამოვიძახებთ ამ ცხრილის პირდაპირას გავა employee test-დან datas, ხო, მოდი გავნიშნოთ, გამოვიძახოთ. ცარიელია ეს ცხრილი. ო, ცარიელი, იმიტომ რომ ახალი ცხრილი შევქმნით აგერად ბატონო. მაგრამ ახლა რასაც მე ვაკეთებ, ამ ცხრილს შევავსებ, რამდენიმე ჩანაწერი გავაკეთე, სადაც იერარქიულად ერთმანეთთან დაკავშირებულია ეს პიროვნები. ხო. სამუშაო იერარქიაზეა საუბარი, გავშვათ. სავარაუდოდ ჭყალებიან რაღაც მსგავსი გამომჩა აგერად. ძიმე გამომჩა. ძიმები არ გამოგჩეთ. გავშვათ კი ბატონო და ნახოთ ახლა რა სიტუაცია სელექტის შემდეგ ამ წრილში. Select from employee test წრილის data გვაინტერესებს, ხო, გავუშვათ და აგერ ბატონო ჩვენი თანამშრომლები, ხო, ამ კომპანიაში რომელიც მუშაობს და ამ თანამშრომლებს აქვს სახელი გვარი, თავისი ID უნიკალური და manager ID. Manager ID გულისხმობს იმას, რომ Mike-ი არის დაქვემდებარებაში Kate-ის, ხო, აი მისი მენეჯერი Kate-ია. Stacy-ის მენეჯერი არის Annie, Annie-ის მენეჯერი თავის მხრივ არის Mike. ხო, ასეთი იერარქიის გაწერა შეიძლება. და ახლა ეს რატო ვილაპარაკეთ? ეს ვილაპარაკეთ იმიტომ, ამდენი რაღაც იმიტომ გავაკეთეთ, რომ ჩვენ ზოგჯერ გვინდა გამოვიტანოთ ეკრანზე ყველა თანამშრომლის სახელი და გვარი და მათი მენეჯერები. ერთ ხრილშია ეს ყველაფერი და ამ შემთხვევაში ჩვენ გვაწყობს self join თავის თავთან კავშირი ხრილს. ხო, როგორ გეთება ახლა ეს? ნახოთ ახლა კონსტრუქცია რა სწავალი. ესე იგი მოდით ჩამოვშნელ მას კიდევ. ჩვენ დაგჭირდება ასეთი რა select. ავიღოთ რაღაცნაირად განსაზღვრებებს გავაკეთებ ცხრილების და ეს ცხრილები იქნება თქვათ E დავარქვათ employees და managers დავარქვათ Emmy, ხო? ნახავთ ახლა რაზეც არის საუბარი. გამოვიტანოთ სახელები first name. შეიძლება ასე შეწებებაც დააგვირდით დაშორება. კონკატენაციას ვაკეთებ, კიდე არის კონკატ ფუნქცია, მაგასაც გაჩვენებთ ცოტახანში. Last name-თან შეწებებას ვაკეთებ. სახელი, დაშორება, გვარი.
ეს დაშორებაც შესაძლებელია, ხო? სახელი დაშორება გვარი ეს და აი ეგ ხედავთ ელიას, ანუ სინონიმს, შეთვალეთ სინონიმს. employee, ხო? ამ სინონიმს გამოვიყენებ ქვემოთ, ცოტაკანში. კიდევ მე მინდა, რა მინდა? მე მინდა first name. First name როგორ უკვე მენეჯერის გამოსახედიდან და არა თანამშრომლის გამოსახედიდან ამას განვაცალკევებთ ახლა სწორად ცოტახანში last name is manager დაგვერდით ეს აწერებს სახელს და გვარს თანამშრომლისთვის ეს მენეჯერისთვის მაგრამ ერთი და იგივეა ხედავთ გაუგებარია რომელის სახელი და რომელის გვარია ამიტომ ჩვენ აქ ახლა გავაკეთეთ ასეთ რამეს from employee test ამ ცხრილიდან ამ ცხრილში ხდება ეს ყველაფერი e აი ეს e ნუ employee თქვა და ეს e გვაძლევს აქ საშუალებას რომ აი ასეთი განსაზღვრება გავუწეროთ ამ ველებს ამ სვეტებს ხო ამ ცხრილის ესე იგი first name ამ ცხრილის last name ხო ვაგრძელებთ left join it ხდება ეს ამბავი ხო self join ნუ მე არ გამიგია ბოლოში left to join employee ყურადღებით ის ერთი და იგივე ცხრილია ხო ერთი და იგივე ცხრილია on ეს იგივე ცხრილის მეორე სინონიმი ფსევდონიმი გამოვიყენე ხო სინონიმი ხო m manager-ებისთვის ხო თავის თავთან join on სად join ეს იგი m-ის employee id უდრის is employee id თავის თავთან დავაჯოინ დავაერთ და order by დავაჯუფეთ მენეჯერის იქეთ თქვა მენეჯერი აგერ არის ბატონო ასეთი სინონიმი აი ესეთ ჩახლართული ამბავია ეს თავის თავთან დაჯოინდება ნახოთ რაღაცა გამომჩა employee იმიტომ რომ ესეთი ცხრილი მე არ მომდო მაქვს ტესტის სახელით ხო კიდევ ერთიც და first name last name აი აგერ გამოჩი ხო აი ეს first name-ი რა არისო მაშინ მეკი ვეჩქუება ხო აქ კიდე m-ის მენეჯერისთვის first name მენეჯერისთვის last name ზემო თუ განსაზღვრეთ თანამშრომლისთვის it-ი ხო აქ ქვემოთ თაც უნდა განსაზღვრება ვისიო მენეჯერის first name მენეჯერის last name გაუშვათ და რას ხედავთ შეხედეთ თავის თავთან დაჯოინებული ცხრილი self ის გავაკეთეთ მაგრამ მე მგონი თლათ კორექტული პასუხი არ მივიღეთ ახლა დავიწყებ ამის შემოწმებას თუ რატომ არ მივიღეთ ის პასუხი რაც გვინდოდ ხო ნახოთ რა გამოჩნდა ესე იგი employee test m on m employee e employee id ხო order by manager ხო order by manager პრინციპში ეს შეხედვით თითქოს არ ჩანს employee test აქ წესით უნდა მიგვეღო ჩვენ ამ ესე იგი ამ თანამშრომლების მენეჯერები ამ სვეჩში და არამზარას თავისი თავ ხო რატო მოხდა ეს ამბავი ესე იგი ეს ჩვენ გვაძლევს order by manager order by ის არის დაჯგუფება კი არ არის მე დაჯგუფება თქვი ალბათ ეს არის ესა რა ქვია სორტირება რა თქმა უნდა ხო employee test ხო employee test ცხრილი გვაქვს კი ბატონო employee test გვაქვს და მე რა თქმა უნდა შემეშალა აქ employee ID კი არ უნდა მეკრა რის მიხედვით უნდა განესაზღვრა ეს ხალხი ხო ჩვენ ამ ცხრილში შეგახსენეთ აი ამ ცხრილს გავუშვებ კიდევ ერთხელ ჩვენ ამ ცხრილში გვაქვს manager ID სვეტი თავის თავთან თუ დავაჯოინე ისევ თავის თავს მივიღებ ხო და ეს შეცდომა გამეპარა manager ID უნდა დამეწერა ავტომატურად გავუშვებ manager ID-სთან დავაკავშიროთ აი ეს სვეტი ამ სვეტთან მიმართებაში უნდა იყოს კონტექსტი აი ახლა გამოვა დავაკვირდეთ შეხედეთ რა მოხდა. ესე იგი, Stacy-ის მენეჯერი, ეს არის Mike-ის მენეჯერი, აი ეს არის Jimmy-ის მენეჯერი, Kate-ია და ასე შემდეგ. Kate-ს არ ყავს მენეჯერი, ის რო ტოპ მენეჯერია თქვა.
აი ეს არის self joy, on left it კეთება, ნუ ორ შემთხვევაში წარმოადგენა გავთ. იერარქიის განსაზღვრა შეიძლება ერთი და იგივე ცხრილში self self joy need. კიდევ გავაგრძელებთ ხო ეს მაგალითი. მე კონკატენაციასაც გაჩვენებ ცოტა ხანში. კეთეს საჩელებ ამის გაწერა. აი არსებობს natural joy-ი კიდე ესეთი და გამოიყურება ეს შემდეგნაირად select order ID customer ID first name last name და title. ხო, ვთქვათ from orders ამ წრიდან natural join employees. აი ესეთი რა natural join ფაქტიურად აკეთებს ამ ორი წრილის natural-ურ დაერთებას, ეს ნიშნავს იმას, რომ ფაქტიურად პირველ ცხრილში შესაბამის შვეტებს, მეორე ცხრილში შესაბამის შვეტებთან დააჯოინებს, ხო? მაგრამ აქვე უნდა ითქვას, რომ ამას შვეათათი იყენებენ და ჯობი არ გამოიყენოთ, იმიტომ რომ შეიძლება ფარულად არასწორი შედეგი მიიღოთ, ასე თქვა და ნუ მოკლედ კაცრად რეკომენდაცია რომ natural join-ი არ გამოიყენო. ჯობია მიუთითოთ რომელის სვეტის, რომელი ცხრილის, რომელი სვეტი კიდა და natural-ს მოერიდოთ. აი ესეთი. თუმცა არსებობს ეგეთი რა მოწოდეთ. იცოდეთ თქვენც. ახლა ჩვენ რაცა გავაკეთეთ, აქ დაინახეთ თქვენ ეს ხო, ესეთი მომენტი. ეს გვეხმარება რაში? აი რაც პრაქტიკულია და ხშირად გამოყენებადია შეხედათ. Excel select count თქვა თავიღოთ ხო? თავითვალოთ from employees ხო ასეთი select-ი როდესაც კეთებ. დაგვერდით. Mask-ი გამოაქვს, ესე იგი თანამშრომლების რაოდენობა, მაგრამ sweat-ს დააკვირდით, აი count წერს რაღაც გავგებარი სახელია ხო ამ შემთხვევაში და ეს ასე რო არის, ჩვენ შეგვიძლია alias-ი, ანუ სინონიმი ვიცეთ, ასე თქვა employees quantity. ხო, ასეთი გადავარქვა, ასე ვთქვათ, ამ ოპერაციის შედეგად მიღებული სვეტი სახელი იქნება აი ეს employees quantity, აი, ეზით გავაკეთეთ, ხო, ასეთი alias-ი არის და გამოიყენეთ ესეც. კიდევ რა გვინდა ჩვენ? ესე იგი. ნუ, სხვადასხვა სინონიმების გამოყენება შეგიძლიათ, მაგრამ აი სინონიმების გამოყენება ყოველთვის არ შეიძლება. მოდით ახლა ვნახოთ, როდის არ შეიძლება. არ გამოვაოს სულ. ესე იგი, აი ასეთი რა. Select category ID. Sum რაღაცის დაჭერა გავაკეთოთ, unit price გამრავლება, აი რაც ვაკეთებ units in stock, ჩამური ფასი. S total price. Next total price from product ხო პირდაპირ გავუშვათ ეს ყველაფერი წესი და რიგით იმუშავებს ხო კატეგორია ID must be group ხო დაჯგუფება არის საჭირო კიდე რა თქმა უნდა მოდით კიდე დავამატოთ პირობა სადაც discontinued არ უდრისერც გაკიდო შე პროდუქტები შემდეგ დავაჯგუფოთ დაჯგუფება გვინდა აუცილებლად აქ იმიტომ რომ რაღაცის მიხედვით უნდა დავთვალოთ ეს category ID. წესი და რიგით I select-ი ახლა იმუშავებს. ამოკვიტანს ჩამურ pass discontinued. აი კიდევ სახელი შემიშალა. Discontinued. გავუშვათ აი, ვედავთ category ID და ჩამურ pass, მაგრამ ახლა რაშია საქმე, ესე იგი. დავუშვათ დამატებითი ფილტრი გვაქვს კიდე, post ფილტრი გვაქვს. Total price. თითქოს ლოგიკურად, აი სადა ჯამური ფასი აღემატება რაღაცა დამასეთი ასე ვთქვათ, ხო? აი ეს total price წესი თუ ლოგიკურად უნდა იყოს უკვე. იგივე where-ისთვის, ხო? სადაც ვთქვათ, where-ში შეგვიძლია გავწეროთ end, მაგალითად. End total price. Price ნაკლებია, ვთქვათ, 12000, ხო, ასეთი რაღაც, ხო, total price. ამ სინონიმში თითქოს გამოვიყენებ აქ, მაგრამ where-ში და having-ში ეს სინონიმი არ გამოყენა. უბრალოდ გვეჩქვება mand არ შეიძლება ის გამოყენება თეორიით, როგორც მახსოვს. ამიტომ აქ ეს ამბავი არ გამოგივათ და თუ გინდათ მაინც total price-ი გათვალოთ, ნუ აქ მაინც მოგვიწევს ძალიან ამ
გამოსახულების ჩააგდება where და ნამოშალე, აქ კიდე having-ში ჩავმოთ. Having-ში და where-ში არ გამოვა ეს ამბავი. Просто დანარჩენ ოპერაციებში გამოვა, მაგალითად order by და მისორტირე total prices მიხედვით. დიდი მნიშვნელობები ზემოთ რომ იყოს. Order by-ში მშვენივრად გამოვა, ანუ ფილტრებში არ გამოვა ეს თქვენი და დაიხედავთ და ასორტირა ზრდიდან კლებისკენ, ხო? აი ესეთი სინონიმების თემაც გვაქვს. კიდევ რა შეიძლება დავამატოთ ამას. აი მაგალითად, გითხარით რომ კონკატენაცია შეიძლება გაკეთდეს, რომ მარტივად შეწებება, ხო? როგორ შეიძლება ეს გაკეთდეს? აი ესეთი რა, select ავიღოთ რამდენიმე joins გავაკეთებ, რამდენიმე ცხრილის joins გავაკეთებ, 4 ცხრილის მაგალითად. ავიღოთ C.com. ნუ იყოს C.com company name. ამ C-ს სახელად ნახავთ რა არის company name. შემდეგ concat, აი concatenat შეწებება. შეაწებე i synonyms first name. შუაში ესეთი გამყოფი კონდეს, ორ შეწებები რო არ იყოს სახელი და გვარი last name-თან, ხო? იგივე საკეთებს რაც აი სად არის? აი ესეც შეიძლება, ხო? მაგრამ ნუ კონკრეტ ფუნქციითაც შეიძლება. მოდი დავაყოთ. გამიგალთი from orders as o, ასე გავაკეთებ. ავტომატს არა, join customers as inner joins-ი აქვს აღარ უკვე as c using, აი მოკლედ მაქსიმალურად მოკლედ წერ უკვე. customer ID-სთან დაჯოინებული კიდევ join employees as e as synonym using employee ID კიდევ ერთი join-ი გავაკეთოთ checkers as se on o აქ უკვე არასტანდარტული join-ია როგორც მახსოვს შეგდეთ ship via, ну, ასე. S shipper ID. ხედავთ? აქ როგორც ჩანს ამ ცხრილში შეგვიძლია ვნახოთ მე. ამ ცხრილში აი ეს ship, აი ესეთი სახელი აქვს ship via და აი აქ კიდევ უბრალოდ shipper ID არის, მაგრამ shippers-ში, ანუ order-ში, რომელ order-ში არის ship via. ნახოთ. ახლავე როგორ არის? აი აი ეს ამის დაკავშირება ხდება shipper ID-სთან, ანუ ყურადღებით იყავით მაგ using არ გამ. Where C city სადაც city თქვათ რა, Berlin-ს უდრის მაგალითად and E city უდრის Berlin. ო C-ში არის customers, ხო? კლიენტები, ასე ვთქვათ, E-ში არის employees, თანამშრომლები, ну, ამათ კალაკები ვთქვა. And კიდევ ერთი დავამატოთ, S-ი სადაც company name, shipper, იმწოდებელი კომპანიის სახელიც. Ну, რაღაცას უდრის, აი, იქიდან მოუწერეს Pit Express. აი, ესეთი კომპანიის სახელია გაწერილი ამ ბაზაში, ამ წრილში. აი, კონკატენაცია როგორ გავაკეთე? და როგორ დავაჯოინე, მოკლე ჩანაწერები შეხედეთ. აუშვათ, ну, ბერლინში როგორ ჩანს არ არის, მოდი წავალოთ ლონდონი. ლონდონში ვნახოთ რა სიტუაცია. ჩანაწერები რო ვნახოთ, აბა, აი ლონდონში არის ბატონო კომპანიის სახელი ეს და სათავშორის აქ სახელის გადარქმევა შეიძლება ამ სვეტისთვის. ასეთი ჩახლართული query-ა, როგორც ხედავთ, ხო? კიდევ რა შეიძლება დავამატოთ? პრინციპში using-ი ვნახეთ, ხო. ეს ყველაფერი ტესტ გასაგები უნდა იყოს და რას ვიზამდი მე? აი მაგალითად, მოდი ნახოთ, აი ამოვწერე რაღაცა პატარა ვაისე რაც გავაკეთეთ, ხო? მაგალითად, აი ამ პირობას ითვალისწინებს, ხო? ვიპოვოთ შემკვეთები და მათ შეკვეთებზე მომუშავე თანამშრომლები,
რომლებიც არიან ბერლინიდან. ნუ ბერლინში ვნახეთ რომ არავინ არ არის. აი სკვერი ფაქტიურად. სკვერია ამ დავალების თქო, ხო? ბერლი ხო, ნუ შეკვეთაზე ვამუშავეთ თანამშრომლები და შემკვეთები რომლებიც ბერლინიდან არ ორივე, ხო? და მიწოდება ხდება ამ კომპანიით. ამ კომპანიის მეშვეობით. გამოიდო შეკვეთის კომპანია და თანამშრომლის სახელი და გვარი, ხო? აგერაც ეს query არის, მართალია, ახლა ბერლინში არავინ ვერავინ იპოვა, სამაგერად ლონდონში იპოვა, ანუ აქვე გადავაკეთებოდ, მეორეც გავაკეთოთ, მაგრამ ვიპოვოთ გაკეთვაში მყოფი მყოფი პროდუქტები seafood და beverages, ხო? ეს კატეგორიებს ეხება უკვე. გამოვიტანოთ პროდუქტების დასახელება, რაოდენობა, მიმწოდებლის საკონტაქტო სახელი და ტელეფონი. მოდით დავწეროთ ეს query. თქვენ შეგიძლიათ დააპაუზოთ, დამოკიდებლად სადო თქვენი აი რამდენად გაიგეთ ეს თემა და ჯოინების თემა. მე კიდევ დავწერ ახლა ამ query-ს. ანუ ამ ამოცანის პასუხს, ხო, აი როგორ გავაკეთებდი მე ამას. ესე იგი, ჩვენ გვინდა პროდუქტის სახელი გვეუბნებიან select product product name units in stock. ხო, ნახოთ. ამას აი ესე გავაკეთებ, რომ თან პირობაც დავინახოთ რა ხოვენ, იმიტომ რომ ესე პირად რა ცოტა აი ესე გავაკეთებ. ესე იგი, მეორე ემაზეა საუბარი. აა რა გამოგვაქვს? ესე იგი, გამოვიტო პროდუქტის დასახელება, product name, მაგერ იგი ბატონო, რაოდენობა, units in stock, კარგი. მიწოდებლის საკონტაქტო სახელი, contact name არის, supplier-ის როგორც მახსოვს, და ტელეფონი. ო. მიწოდებლის ტელეფონი. From side products ცხრილიდან და ჯოინება კატეგორიის ცხრილთან using category ID. ამ წერტილში მოხდება პროდუქტის და კატეგორიის ცხრილის დაკავშირება, ხო? და join. Join ასევე m არა suppliers მინდა suppliers ცხრილთან using supplier ID. ხო? ნუ საუბარია საკონტაქტო ინფორმაციაზე, ხო, მიმწოდებლის. ანუ suppliers ცხრილის გვინდა. კიდევ რა გვინდა? ლებს დასახელება, რაოდენობა, ესე ვთქვით და ხო, ის გვინდა, აი seafood და beverages ის უნდა იყოს პირო. Where? Where? სადაც category name, კატეგორიის სახელში უნდა მოიძებნოს seafood food და beverages. აი ეს in ოპერატორი ვიცით უკვე წესით, ხო, შემცველობას ამ სიმრავლეს შედის თუ არა ეს მნიშვნელობები. და რა გვინდა კატეგორიიდან? გაყიდვაში, ხო, აი ესაც მნიშვნელოვანია, ხედავთ, ვიპოვოთ გაყიდვაში მყოფი პროდუქტები. გაყიდვაში მყოფი პროდუქტები ნიშნავს, რომ ჩამოწმის არ არის გამოტანა discontinued, ხო, აი ეს პარამეტრი. And ვაკეთებთ discontinued არუტრის ერთს. ის გაყიდვაშია, ეს მნიშვნელოვანი მომენტია. ხო, მოდით კიდე რამე დავამატოთ. აი თქვა საწყობში კიდევ არის, თქვა ეს პროდუქტი არა უმეტეს 30-ის თქვა. თქვა მაშინ season end units in stock კლებია 30 თქო და ამ თელი query გამოიყურება 100. და რა გვინდა კიდე? ნუ ალბათ დავასორტირებ ბოლოს ლამაზად. იყოს order by რაოდენობა units in stock. აი ესე დავასორტირებ. ცოტა რაღაცებს დავამატე ამ პირობას. 30-ზე ნაკლები. ანუ ეს პირობა უნდა იყოს გათვალისწინებული, ეს და აი ეს. სამი პირობა გვაქვს, თან დავაჯოინეთ სამი ცხრილი ერთმანეთს. ნახოთ რა შედეგებს მივიღებთ. შედეგები ასეთია, აი ბატონო, product name-ი, აგერ ბატონო, სხვა შორის ავტომატ დეფოლტად დაასორტირა
ციდან ზრდისკენ, ხო? ასენდ, ხო? როგორ ასკით. Და ახლა შევატრიელებს. საკონტაქტო ინფორმაცია აგერ არის და ეს არის supplier, მიმწოდებლის საკონტაქტო ინფორმაცია და მისი ტელეფონის ნომერი. ხო, კი ბატონო, აქ შეგვიძლია ხდეს. ეს კაფე შეტრიალებულად. სწორი ბრძანება გავუშვი. ორდერბაი თავიდან, მომნიშნე თავიდან. აი 24 პროდუქტი აქვს. ამ ეს კომბო არ ვიცი რას ნიშნავს და აი ეს არის მიმწოდებელი, ხო, supplier და მისი ნომერი. კი ბატონო, ეს 60-ანაც გავაკეთეთ. კიდევ ვიპოვოთ ყველა ის შემკვეთი, რომლებსაც არც ერთი შეკვეთა არ განუხორციელებია. ხო? გამოიტანოთ შეკვეთის სახელი და order ID. კი ბატონო, გავაკეთოთ ესეც, სავარაუდოდ left join-ი დაგჭირდება ჩვენ აქ. აქ მეტი არაფერი გვია. ეს საქმეა, მოდით დავწეროთ ახლა დავფიქრეთ, აბა. ესე იგი, ჩვენ გვინდა ყველა დავპატარავთ ეს. ჩვენ გვინდა ყველა ის შემკვეთი, ну, contact name ალბათ ხო, სახელი რაღაც, ну, select contact name, ეს არის customer screen-ში, სავარაუდოდ. და order ID, ხო? შეკვეთის სახელი და order ID შეკვეთეთ თვითონ. From customers ამ ცხრილიდან left join, იმიტომ რომ შეგდეთ მარცხნი უნდა იყოს customers, შემკვეთი არის ბაზაში, მაგრამ შეკვეთა არ აქვს, ნალები ექნება, იმიტომ left join. იმიტომ მარცხნი რომელი left join-ს უაკეთებ, მარცხნი რომელი ცხრილია მნიშვნელოვანი. და customers შემკვეთებს. მოსაც არ აღჭუბეთ. ხო, და left join რასთან? Left join orders, ხო, სავარაუდოდ orders using customer ID. Ну, პირდაპირ ასე თუ გავუშვებთ, ახლა ეს გამოგვიტანს ყველა შეკვეთს აბსოლუტურად. ვინც არის და შესაბამისი შეკვეთებიც განხორციელებული აქვს, აი ამ პიროვნება მაის შეკვეთა გააკეთა. Ну, შეიძლება დუპლიკატებიც იყოს ერთმა კაცმა, ხო, შეიძლება ბევრი შეკვეთა გააკეთოს. აგერ არის, ბატონო, მაგრამ ჩვენ ამას კი არ ვეცდით, ჩვენ ვეღებთ ყველა იმ შეკვეთი, რომელსაც არც ერთი შეკვეთა არ გავუკეთებია. Кто პიროვა? Where? Where order ID is null. სადაც ნალია ეს გვინდა ჩვენ. შეკვეთი კი არის ბაზაში, მაგრამ შეკვეთა ამ მომენტში თქვათ არ აქვს. აი მივიღეთ აი მორ პიროვნებას, არ აქვს შეკვეთა ამ მომენტში გაკეთებული. ხო, აი რა შეიძლება ითქვას ამ join-ებზე? საკმაოდ დიდი გაკვეთილი გამოვიდა, მაგრამ კრიტიკული გაკვეთილია. კრიტიკულად მნიშვნელოვანია გაიგოთ left join-ი, inner join-ი, ეს სხვადასხვა ვარიაცია ამ join-ების, ალიასი, ну, синонимები, რაც გქენით კონკატენაცია და ასე შემდეგ. ამიტომ მიაქციეთ ორმაგი ყურადღება ცხრილებს შორის დაკავშირებას და მეტი ინფორმაციის წამოღებას. დიდი მნიშვნელობა აქვს ერთ ცხრილში რო არის რეალოთ მარტო. ასევე აი self join-ი რაც ნახეთ, თავთან კავშირით საკმაოდ კარგ შედეგს გვაძლევს თუ იერარქიაზეა საუბარი. მოდით ამით დავასრულოთ და მომავალ შეხვედრამდე, მომავალ შეხვედრაზე ჩვენ კიდე გავაგრძელებთ საინტერესო თემებს. კარგად იყავით.